9 სექტემბერს დიდი ამერიკელი ავიაკონსტრუქტორის ალექსანდრე ქართველის დაბადების დღე იყო. ქართველის თვითმფრინავები ამერიკული სამხედრო ავიაციის ისტორიაშია შესული. Tesla also search for Cartvelli. ადამიანები, ვინც საძიებო სისტემებში Tesla შესახებ ეძებენ ინფორმაციას, ისინი ინტერესდებიან. ეძებენ ინფორმაციას ალექსანდრე ქართველის შესახებაც. ვაკურდებით, როგორია ინტერესი ქართველის მიმართ და ეს არაჩვეულებრივია. მისი იდეები დროს უსწრებდა და ეს ინტერესი ბუნებრივია. ალექსანდრე ქართველის ასოციაციის დამფუძნებელი რიჩარდ რუბინი საუბრობს, რამდენად დიდ ინტერესი წევს ქართველის ნამუშევრები მისი გარდაცვალებიდან 45 წლის შემდეგაც კი. მისი ცხოვრება ნოვატორობის მაგალითია. თავის დროში მისი ნამუშევრები იგივე მნიშვნელობის მიღწევა შეიძლება ჩაითვალოს, რა მნიშვნელობის მიღწევაც ჩვენს დროში ინტერნეტია. ის ნოვატორი იყო, გენიოსი და ამასთან ერთად მას ძალიან ტრაგიკული პირადი ცხოვრება ჰქონდა. მას შემდეგ, რაც ახალგაზრდობისას საქართველო დატოვა, უკან აღარასდროს დაბრუნებულა. მას არ ჰქონდა საშუალება თბილისში დარჩენილ ოჯახის წევრებთან რაიმე სახით კონტაქტი ჰქონოდა. ალექსანდრე ქართველს მისივე მიმართვის საფუძველზე საქართველოს პირველი დამოუკიდებელი რესპუბლიკის მთავრობამ საფრანგეთის საავიაციო სასწავლებელში სწავლა დაუკინესა. ქართველის შუმა პირობა დადო, რომ საკუთარ ცოდნას საქართველოს მოახმარდა, თუმცა საბჭოთა რუსული ოკუპაციის შემდეგ ქართველი შვილი უკან აღარ ბრუნდება და დედასთან ერთად საფრანგეთში რჩება. 1927 წლის 14 ოქტომბერს კი ავიაციის ცნობილი ენთუზიასტის ჩარლზ ლევინის მოწვევით ამერიკაში ჩამოდის. 1929 წელს პრეზიდენტ რუზველტის ბრძანებით სამხედრო მაღალჩინოსნები და გენერალიტეტი სამხედრო ავიაციის გაძლიერებაზე იწყებს მუშაობას. ცნობილ ამერიკელ ავიაკონსტრუქტორებს შორის კი ისინი არჩევან სწორედ ალექსანდრე ქართველზე აკეთებენ. ალექსანდრე ქართველი ქმნის P-47-ს, რომელიც მეორე მსოფლიო ომის ბოლო წლებში ამერიკის სამხედრო ავიაციის მთავარი დასაყრდენი ძალაა. 33 წლიანი წარმატებული კარიერის განმავლობაში ალექსანდრე ქართველმა თვითმფრინავის 14 სხვადასხვა მოდიფიკაცია შექმნა. გარდა ამისა, საგანგებო მოწვევით მუშაობდა AAC-ზე, რომელიც ამერიკულ ავიაციაში დღემდე საუკეთესო მოიერიშის სტატუსს ატარებს. ამ წარმატებული კარიერის ფონზე ქართველიშვილს საშუალება არ ჰქონდა თბილისში დარჩენილ ოჯახის წევრებთან რაიმე სახით კონტაქტი ჰქონოდა. მისი რამდენიმე მცდელობა ოჯახისთვის მიეწერა კაგების საბჭოთა კავშირის სახელმწიფო უშიშროების კომიტეტის განსაკუთრებული ინტერესის საგანი გახდა. ალექსანდრე ქართველი 1974 წელს ნიუ-იორკში გულის შეტევით გარდაიცვალა. ლონგ-აილენდის სასაფლაოზე მასთან ერთად არიან დაკრძალული დედა და მეუღლე. საბა გუჯაბიძე, ქართლ შარაშენიძე, ამერიკის ხმა, ნიუ-იორკი.